ამბებიჯი. ამბებიჯის გახსნა ბოლო დროს ადრე მიყვარდა და ეხა საერთოდ აღარ მაინტერესებს, უნდა დავბლოკო ეს გვერდი მთლიანად, იმიტომ რომ სულ არის ნეგატივი, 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 იმან დანა ჩაარტყა, ამან დანა მოაძრო, მერე ის მოკვდა, ეს მოკვდა, ეს მოკლეს, ნუ ჰა კაი ამბავია, რუსეთმა და უკრაინამ ომის წვები გაცვალეს, მადლობა ტრამპს. ესე ისა, იქ ვიღაცა რეჟისორის ასისტენტი გარდაიცვალა, რაში გვაინტერესებს ღმერთმა აცხონოს ეს კაცი, მაგრამ აი რაში მაინტერესებს, თან დიდ ამბებად მოზაიკაში რო არის გამოდო. რამე კაი დაწერეთ თქვენ ჩემისებო თქვენატო. რა უბედურება, ესაც არის ერთგვარი ჩვენი დასირება დაყლებების ძალიან სერიოზული და ნიჰილიზმში და პესიმიზმში ჩაგდების უმაგრესი საშუალება. მადლობა რუსეთის სპეცსამსახურებს, გმადლობ, თქვენ ძალიან კარგად მუშაობთ, გვეტყობა, ჩვენზე ჩანს ეს ყველაფერი. აბა ჩაი უნდა დაილიოს ასეთ ჭიქაში, მეგობრებო. არა ბუკი, არა კაჭა. გაგიმარჯვებთ. Oh.